მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. დღის ირბალი. Ну, წინა ვიდეო ჩავწერე იმედზე, მიზნებზე და იმედის განხორციელების პერსპექტივაზე. ეხლა ეს ვიდეო თითქოს იმის გაგრძელება, წინა ვიდეოს გაგრძელება, მაგრამ ეს არის უფრო დღის იმედი, დღის პროგნოზი. ნახოთ აბა, დღის პროგნოზი. თქვენთვის. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. დაჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. რასაც დღეს ფიქრობთ, რომ გააკეთოთ, რა ჩანაფიქრია, ხო? რა ჩანაფიქრები გაქვთ? კვირის პირველი დღეა, ორშაბათი დღე. ამბობენ, როგორც წარიმართება საქმეები პირველ დღეს, კვირის პირველ დღეს, ისე განვითარდება მოვლენები მთელი კვირის განმავლობაში. ნახოთ აბა, როგორი დღე იქნება ორშაბათი დღე თქვენთვის? როგორი დღე იქნება ორშაბათი დღე თქვენთვის? ნახოთ. აბა, შეხედოთ. ჯერ ვნახავ მე, რომ არ დაპროგრამდეთ თქვენ. აი ესე იგი, თქვენ ცხოვრებაში მთავრდება რაღაც სანერვიულო პერიოდი, რომელიც უკავშირდება პიროვნებას. შეიძლება ითქვას, აი ეს კვირა, აი ამ კვირაში გესმით, დასრულდება მთელი ის თქვენი ფიქრები, დეპრესია, სტრესული მდგომარეობა, რომელიც უკავშირდებოდა ან ერთ პიროვნებას, ან საერთოდ ზოგადად სიტუაციას, გესმით, სიტუაციას. და ეს სიტუაცია, ესე იგი, აი ორი მხრიდან უნდა განვიხილოთ, ესე იგი, ეს სიტუაცია. შეიძლება უკავშირდებოდეს მამაკაც, თქვენი ეს ფიქრები, ეს დეპრესია და ეს სტრესი, რომელიც დამთავრდება, ბოლო მოეღება აი ამ კვირაში და გამოინათებთ გულში. აბა ნახოთ. აი ნახეთ, თქვენი გულში გამონათება. გამოინათებთ გულში, ან შეიძლება თქვენს საქმიანობას ეხებოდეს ეს და სიტუაციას ეხებოდეს, აი როგორი სიტუაცია, რომ განერვიულეთ, გესმით, ქრონიკულად განერვიულეთ, აი რაღაც აი ამ სიტუაციაში გიწევთ ყოფნა. კარგით, მეორე შეკითხვა. აი ამ სიტუაციიდან გასვლის მერე როგორი გრძნობთ თავს? შევხედოთ, როგორი გრძნობთ თავს. იცით, ზოგჯერ ისეთი მძიმე სიტუაციაში აღმოჩნდებით ხოლმე, რომ აი გვინდება, რომ რაღაცნაირად გამოვიდეთ, განთავისუფლდეთ. მძიმე სიტუაციაში ყოფნა გავს თითქოს აი მოსაგლე ჭკბილს, რომელიც უნდა მოვიცილოთ, რომელიც უნდა ამოვიღოთ და გადავისროლოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში სულ გტკივა, ხო? ამიტომ დროულად უნდა მივხვდეთ, რომ გავიდეთ ამ სიტუაციიდან, რომ გავუშვათ ესა თუ ის სიტუაცია ჩვენგან. როგორი გრძნობთ თავს ამ სიტუაციიდან გასვლის მერე? ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი. ეს ახალი ეტაპი დაკავშირებული იქნება თქვენს ბედნიერებასთან, თქვენს პირად საკითხებთან, პირდაპირ კავშირშია. თქვენი განთავისუფლება აი ამ სიტუაციიდან გამოიწვევს ახალი პოზიტიური ძვრების შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში. ბედნიერება. გაგრძელება ამ სიტუაციის. აქ ჩანს მამაკაცის კვერთხები, კაროლის კვერთხები შემოდის თქვენ ცხოვრებაში. მამაკაცი, ახალი ნაცნობობა და თქვენ. ნახეთ, შეყვარებული მამაკაცი ამოვიდა თქვენთვის. თქვენ ცხოვრებაში ძალიან, ძალიან კარგი პიროვნება ვიღაც. ой, რა კარგია. 10-იანის მონეტები რაც პირდაპირ დაკავშირებულია ურთიერთობასთან. ეს მიყვარს ძალიან ეს არკანი. აქ არის დაგეტილი ციგნი, მაგრამ ჩვენ ვიცით უკვე წინასწარ, რაც უნდა იყოს ამ ციგში, რაც მოდის ამ ინფორმაციით. ეს არის სიკეთე, სიხარული, წარმატება, ბედნიერება.
თქვენი მომავლიდან, ესე იგი, როგორც ხედავთ, ინფორმაცია, რომელსაც გააცვლით, ეხება არა მარტო ერთ დღეს და არც მარტო ერთ კვირას. ეს არის რაღაცა მომავლის ინფორმაცია, ნახეთ. სამყაროს ციფრი, ცხრიანი, სამყაროდან მადლი, დიდი სიხარული. დიდი სიხარული მოდის თქვენკენ, ჩემო კარგო. მაგრამ რაღაც თითქოს ერთი წამით მღელვარება გაქვთ რაღაცასთან დაკავშირებით, აი ფუჭი მღელვარება, ფუჭი. რაღაცაზე ნერვიულობთ, მაგრამ სულ ტყუილად გასაღებს იჭერთ ხელში, ნახეთ, გასაღებს. რაღაც თითქოს თქვენ წინაშე, აი როგორ ბურატინოს ფილმი თუ გინახავთ, ან ბურატინოს წიგნი, ზღაპარი, იქ არის ოქროს გასაღები ესეთი და ამ ოქროს გასაღების კარები, რომლის მიღმაც არის ჯადოსნური სამყარო. აი სწორედ აი ასეთ სამყაროში მოგიწევთ თქვენ შესვლა. თქვენს ხელთ არის ეს გასაღები. უბრალოდ უნდა მიხვდეთ, რა დროს გამოიყენოთ აი ეს გასაღები და რა დროს მოარგოთ აი ამ სიტუაციას, გესმით? იმედია, რომ მიხვდებით და არ გაგეპარებათ ეს ძალიან ძვირფასი მომენტი. აი ნახეთ, თქვენ შესახებ ილაპარაკებენ ადამიანები, თქვენს ბედნიერებაზე ილაპარაკებენ ადამიანები. ეს არის გარდაუვალი, თქვენკენ მოდის. უფრთხილდით ქალბატონს, შავგრემან ქალბატონს, რომლისგანაც მოდის ძალიან ისეთი არასასურველი გრძნობები. შეიძლება იყოს შურიც. შური ძალიან ცუდი ენერგეტიკაა, ძალიან ცუდი ენერგია. შურს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დანგრევა, დამსხვრევა. ბიოველზე მოქმედებს ძალიან ცუდად. ამისათვის საჭიროა თქვენი ბიოველის გამტკიცება. უნდა იმყოფებოდეთ რწმენაში, უნდა იმყოფებოდეთ ლოცვებში, გესმით? უნდა იმყოფებოდეთ სამყაროსთან ახლოს, რომ თქვენი ბიოველი იყოს ერთიანი მტკიცე, როგორც კვერცხის კაფსულა, გესმით? როგორც კვერცხია დაცული, კვერცხის გული, რომელიც არის მომავალი სიცოცხლის რაღაცა ესეთი ბირთვი, ხო? კვერცხის გული, როგორც ის არის დაცული აი ამ კაფსულათი, აი ესე უნდა იყოს დაცული ადამიანის ფიზიკური სხეული აი ამ ბიოველით, რომელიც ერთგვარ სკაფანდრს წარმოადგენს ჩვენთვის. ეს სამყაროსთან დადგომა არ აქვს მნიშვნელობა თქვენ როგორ დაამყარებთ სამყაროსთან სიახლოს. შეგიძლიათ მედიტაციებით, შეგიძლიათ ლოცვებით, მაგრამ ეს ლოცვები უნდა იყოს გულიდან წამოსული და ეს არ უნდა იყოს ზერელი. შემდეგ როგორ მოხდება აი ამისი განეიტრალება, ნახოთ. ის მოვლენები, რაც უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, მოხდება. ეს არის დაუჯახება, ეს არის ძალიან ძალიან კარგი ურთიერთობა ორი ადამიანის, რომელიც არის მიმართული ოჯახის შექმნასთან, ბედნიერებასთან, გამრავლებასთან. შვენიერი ინფორმაცია მოდის საგინდოდ. ნახეთ, თქვენ ჩანხართ აქ და თქვენთან, თქვენს გვერდით ნახოთ აბა, თქვენს გვერდით მამაკაცი. ეს მოიაზრება ეს მამაკაცი აი ოჯახის კაცი, რასაც ქვია. მისთვის სხვა ქალი რომ არ არსებობს. ფინანსები, რომელსაც მიმართავს ოჯახისკენ, ეს არის შესანიშნავი ქმარი, შესანიშნავი მამა, შესანიშნავი მეუღლე. ჩანს სიუხვე, ფინანსური სიუხვე, აგრეთვე სიხარული სიუხვე, ბედნიერების სიუხვე. ძალიან მიხარია ასეთ ინფორმაცია, რომ მოდის. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ კვირის პირველი დღე არის, ხო? რა ბედნიერებას მოიტანს ეს პირველი დღე? ბედნიერება, ახალი ბედნიერება, ახალი პოზიტივი, ახალი წარმატება თქვენ ცხოვრებაში. ეს არ არის მარტო ერთი დღის ინფორმაცია, როგორც ხედავთ. ეს არის მთელი კვირის ინფორმაციაც, რომლის ნიშნებიც უკვე ჩანს აი ორშაბათ დღეს. ეს არის მთელი კვირის ინფორმაცია. უკვე მინიშნებები უკვე იგრძნობა, გესმით? თქვენი განწყობა ორშაბათ დღეს ჩანს თქვენი ძალიან ცუდი განწყობა და გირჩევთ, რომ შეიცვალოთ ეს განწყობა, იმიტომ რომ არ გამოგვადგება კარგი ინფორმაციის და კარგი პოზიტიური რაღაცა მოვლენების და დადგომისთვის, რომ დაადგეს, შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. ასეთი განწყობა არ გამოგვადგება, არა და არა. შეამჩნევთ თუ არა თქვენს თავს, რომ აი ესეთი განწყობა მოგეძალებათ,
განაგდეთ გესმით და პოზიტიურად განეწყვეთ, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ შესანიშნავი მომავალი გესმით, უახლოეს თვეებში, რაღაც აი ამ წლის ბოლომდე. და ნუ შეუშლით ხელს აი ასეთი პოზიტივის შემოდინებას. Ну შეუშლით, დროდადრო მოგეძალებათ ხოლმე ფიქრები. გესმით, დროდადრო და განაგდეთ თქვენგან ასეთი ფიქრები. აი ესეთი პოზიტიური ენერგეტიკულ ველზე უნდა იყოთ. მოგესმით. პალასაზე, ასე ვთქვათ. პალასა ნახსენები მოქვს მე ერთ-ერთ ვიდეოშიც. პალასა რუსული სიტყვა და აი ძალიან მშვენივრად ასახავს მართლაც ეს ველი, ენერგოინფორმაციული ველი, პოზიტიური ველი. ამ ველზე უნდა იმყოფებოდეთ. ნახეთ. შეხედეთ. აი ეს პოზიტიური ველი, რაზედაც საუბრობდი. ეს არის თქვენი. თქვენი მყოფებით აი ამ გზაზე. და ნახეთ, საით მიდის ეს გზა. მე გონი ხვდებით ხომ? დიდი გამარჯვება. თქვენი იმედების განხორციელება, ბედნიერება, პოზიტივი, სიხარული, წარმატება, ყველაფერი, რაც მოიაზრება საერთოდ ბედნიერებაში. ეს არის თქვენი არკანი. თუ გინდათ დღის არკანი ჩათვალეთ, თუ გინდათ კვირის არკანი, ეს არის თქვენი. მოდით ვნახოთ ახლა ამოვარჩევნე აი ამ ბედნიერი არკანების არკანებს ამოვარჩევ და პროგრამას შევკრავ თქვენთვის და გაჩვენეთ, დასკრინეთ მე ეს ინფორმაცია, ეს თქვენია. გაიშალა თქვენთვის ეს ინფორმაცია და ამოვიდა ესეთი არკანების ბედნიერი არკანების ბუკეტი. ნახეთ, შეხედეთ. დასკრინეთ, შეინახეთ, ეს მინდა ამოვიდეს აი აქ. ვისაც უნდა გამრავლება, ვისაც უნდა შვილი, ვისაც უნდა დაოჯახება. გესმით, აი ეს არგანი. ვისაც უნდა დაოჯახება, მათმა მიაქციონ ყურადღება. და ეს ვისაც უნდა რაღაც ახალი სიახლები, ბედნიერ სიახლებში შევიდეს. და ეს ვისაც უნდა უახლოეს დღეებში უძრავი ქონების ყიდვა, დაოჯახება. აი ეს არგანი. აი ესეთი ინფორმაცია თქვენთვის. ამ დილით ძალიან მიხარია მშვენიერი ინფორმაცია თქვენთვის. ვისურვებთ ბედნიერებას და აი ამ ინფორმაციის განხორციელებას თქვენ ცხოვრებაში. მეც არ ვიტყოდი უარს, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც ძალიან სასურველი ინფორმაცია იქნებოდა ესეთი ინფორმაცია. და დაეც ჩემთანაც ასრულებულიყოს, ну, ამას გამოვაკლებდი, ამას და ოჯახებას. ამდენთან დაოჯახებული ვარ. და ეს თემა ჩემს ცხოვრებაში უკვე აღარ დგას საკითხი. მინდა გესურვოთ, შემოკარგებო, აქსრულებოდეთ ეს ინფორმაცია, ეს პროგრამა პირდაპირ რეზონირებულიყო თქვენთან მიმართებაში. ჩვენიერ ინფორმაცია მინდა გითხრათ. და აქსრულებოდეთ ეს ინფორმაცია, შემოკარგებო. მინდა გესურვოთ ბედნიერება. ვისაც მოგესურვებათ, ვისაც კი არა და პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვისაც გინდათ აი ასეთი ბედნიერი არკანები არნებისგან შემდგარი პროგრამა, ვისაც გნებავთ რომ გაიგოთ თუ რა მოგერით თქვენ შეკითხვებზე, მიიღოთ ინფორმაცია, პასუხები ამათონ სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ, რა არჩევანი გააკეთოთ ამათუ იმ ადამიანთან, დარჩეთ ამ ურთიერთობაში თუ გახვიდეთ, დატოვოთ თუ არა ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, თუ გაუშვათ ესა თუ ის სამსახური, წამოხვიდეთ ამათუ სამსახურიდან, თუ ახალი სამსახური მოიპოვოთ, თუ როგორც ვთქვათ, აი ეს სიტუაციები, გესმით, ამათუ სიტუაციაში დარჩეთ თუ გახვიდეთ, მოკლედ რა შეკითხვებიც გაგიჩნდებათ, ყველაფერზე გეკნებათ პასუხი. და ამაში დაგეხმარებათ ტარო, რა თქმა უნდა, თქვენი ქვეცნობიერის დახმარებით. იმიტომ რომ ტარო გვეხმარება ისევ ჩვენსავე ქვეცნობიერში დალექილი აი ამ პასუხების ამოტივტივებაში, გესმით? ჩვენშივია ეს ყველაფერი, ეს პასუხები. უბრალოდ ტარო გვეხმარება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება.
წარმატებული და ბედნიერი დღე ქონოდეთ და არა მარტო დღევანდელი დღე, არამედ მთელი კვირა და ბედნიერი დღეები მოსულიყოს თქვენ ცხოვრებაში. ვინც რა ბედნიერებას ელოდებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმადლობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.